მოგესალმებით მეგობრებო. როგორც უკვე მიხვდით, ჩვენმა არხმა შეიცვალა სახელი და აღარ არის RX8 Guy. ახლა გახდა AutoReaper. ეს იქიდან გამომდინარე ხდება, რომ ჩვენ ზოგადად ვიღებთ ავტომობილებზე და ავტოსფეროზე და არა მხოლოდ RX8-ზე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა მუშაობთ ახალ გეგმებზე, აღარ მრჩება ბევრი დრო ვიდეოების გადასაღება, თუმცა ძალიან მალე დაგიბრუნდებით ბევრი სიახლით, ასე რომ დაგველოდეთ, გამოიწერეთ არხი და არ დაგავიწყდეთ, მოიწონოთ ეს ვიდეოც და გააზიაროთ. ამ პერიოდის განმავლობაში, რაც მოვასწარით, კიდევ რამოდენიმე დეტალი შეემატა მანქანას. ეს არის კარნიზები, დავაყენეთ პადვესკა, ტეინის პადვესკა, რომელიც არის ყველაფრის რეგულირებით. მოვაშორეთ უკან ლოგოები. მანქანის ქვევიდან კი დავაყენეთ LED განათებები. ახლა კი გადავიდეთ მანქანის ბრენდირებაზე და განახებთ, როგორ დავაკავეთ ჩვენი სტიკერი. როგორც თქვენ უკვე იცით, ჩვენ ვიღებთ ინტერვიუებს განსხვავებული ავტომობილების მფლობელებთან, ასევე ავტომრბოლელებთან. ვისაც სურვილი გაქვთ, შეგვიძლიათ პირადში მომწეროთ ინსტაგრამზე AutoReaper Vlogs ან Facebook-ზე AutoReaper Vlogs, რომელიც ეხა აქ გამოჩნდება. მანამდე კი არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი განახლებული არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და გააზიარეთ.